amigo, Perú está contigo. Garzón, amigo, Perú está contigo. 50-მდე დემონსტრანტი პერუს დედაქალაქ ლიმაში ესპანეთის საელჩოსთან შეიკრიბა. ისინი ესპანელი მოსამართლის ბალთაზარ გარზონის გათავისუფლებას ითხოვენ. ესპანეთში დაკავებულ მოსამართლეს ბრალად უფლება მოსილების გადამეტებას უყენებენ. გარზონის ფოტოებით ხელში დემონსტრანტები მოსამართლისადმი პატივის ცემას გამოხატავდნენ. გარზონი არგენტინელი და ჩილეს დიქტატორების გასამართლებისთვის ლათინურ ამერიკაში დიდი პატივის ცემით სარგებლობს. 54 წლის გარზონი 1936-39 წლებში ესპანეთის სამოქალაქო ომის დროს და შემდგომ პერიოდში გენერალ ფრანსისკო ფრანკოს დანაშაულებების გამოძიების პროცესში იურიდიული ნორმების გადამეტებაში დაადანაშაულეს. მოსამართლე ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ მის მიერ ჩატარებული გამოძიება კანონის ფარგლებში მიმდინარეობდა. ესპანეთის ამჟამინდელი სოციალური მთავრობა, რომელიც გარზონის მიმართ დადებითად იყო განწყობილი, აცხადებს, რომ პროკურატურის გადაწყვეტილებას პატივს ცემს, თუმცა ბრალის დამტკიცებამდე მოსამართლის ბრალეულობის შესახებ საუბარს თავს არიდებს. არაოფიციალური წყაროების სხვა მოსამართლეების გარზონისადმი უარყოფითი დამოკიდებულების შესახებაც საუბრობენ, რადგან გარზონი მოსახლეობის დიდი სიმპათიით არა მხოლოდ ესპანეთში, არამედ ლათინური ამერიკის ქვეყნებშიც სარგებლობდა.